გამარჯობა, მეგობრებო, მე ვარ გიორგი დანელია და მე ვარ თეონა ჩაჩევა. და დღეს ვიღებთ ჩელენჯს, რომელიც არის ჩემი მოფიქრებული, აი უნდა ახსენო. და შინაარსი მდებარეობს კი არა და მდგომარეობს შემდეგში, რომ ძალიან მოხშივდა. მოიფიქრეთ გავაკეთოთ ესე რაღაცა. ანუ დასვენების დღეს ჩვენ ძირითადად რითი ვართ ხოლმე დაკავებულები? ჯამთ. ერთად, ოჯახთან ერთად. ხო, ეგ ის ისუათად ხდება ხოლმე, მაგრამ ხო, ერთად მივდივართ ხოლმე და სადმე რამე გემრიელობას ჯამთ. დღეს მოვიფიქრეთ, რომ ყოველთვის როცა მოგშვიდება, მივიდეთ drive-thru-ზე, ამოვიჩენთ რამოდენიმე ადგილი. დღეს ესე იგი იქნება McDonald's-ი, Wendy's-ი, Dunkin'-ი შეიძლება და შეიძლება კიდე Subway. ხო, Subway. და რო drive-thru-ზე რო შევალთ, შეუკვეთოთ წინა მდგომი ადამიანის შეკვეთა. ანუ მივალთ შესაკვეთად მაგალითად McDonald's-ში და ვეტყვით რომ აი წინა ადამიანმა რა ჩაუკვეთა ის მოგვეცით. თუმცა რა თქმა უნდა არ ვიცით რა მოვა. ეხლა ამ მომენტში მე პირადად ძალიან მშია, შენი არ ვიცი, ამ ალგორი ჭამადილი ცოტა. და მოკლედ ვეტყვით რომ წინა მორბედის შეკვეთა გაგვენზადოს. არც ვიცით რა ეღირება, იმედი არა რა საოცრება არა. არც ვიცით რა შეჭამს. ეს ყველაფერი ხდება დღეს, ანუ დღის ჩელენჯია, ესე ვთქვათ. პირველ ჯერზე ვაპირებთ რომ McDonald's-ში შევიდეთ ალბათ. McDonald's-ით დავიწყოთ და შემდეგ უკვე ცოტა ხანში რომ მოგშვიდება კოსტავას McDonald's-ში. ხო, დღესთან დასვენების დღე და ჩემი აზრით ბევრი ადამიანი იქნება გარეთ საჭმელად. ასე რომ ნახოთ, მე არ ვარ პრეტენზიული ჭამის მხრივ. არ ვარ პრეტენზიული. ფიშ ფილერო შეუკვეთოს ვიღაცა McDonald's-ში. ეგრევე ჩაგახუტებ შენ? შენ რას უკვეთავ ხოლმე? მოდი მაქინა დავეწოთ. McDonald's-ში? McDonald's-ში მივდივარ და უკვეთავ ხოლმე ეგრევე Big Taste Menu. იმიტომ ყველაზე დიდი არა, ყველას გემრიელია, გემრიელი соуსი აქვს, ესე ვთქვათ. ესე იგი, მოუახლოდით McDonald's. აი, ძალიან კაი. ჩვენ წინ დგას. შევედით. Toyota Prado? არა. ხო, Land Cruiser-ი Prado. კაი დიდი მანქანა ჩანს და იმედი მაქვს კაი დიდი შეკვეთას გააკეთებინ. აკეთებ ჩამო აკავრო. აკეთებ ადამიანის ის მგონი. აუ ხო, რას უკეთავს ნეტა? გამარჯობა. გამარჯობა, თქვენ როგორ გეკეთეთ? მადლობა. წინა შეკვეთა რაც იყო, იგივეს თუ შეიძლება? ესე იგი, ძალიან მარტივად გაგვიტარეს წინა ადამიანის შეკვეთა. ხო, ანუ არც კი უკითხავ საერთოდ. საერთოდ. ორჯერაც არ გიკითხა. გადმოგძანდით შემდეგშივე. შენ ფული მოიტაო თორეო. აი, მოიტავ საფულე. მე ვინიერდი. მოიცა, ჩემი იდეა იყო, მოდი შენ დაასპონსორე ახლა ჩელენჯი. აა, მეთქი პირიქით დაბოდა, ჩემი იდეა იყო და მოდი მე გადავიხდიო, კარგი ჯანდა. მადლობა. მადლობა. აი, რა პატარა კოლა. თუ არ გადაო, იმ ხელა მანქანაში აქვს ხელა კოლაი, რო. მაგრამ გამიმართ ამ მგონი. მე თუ შე. იცამა ჩავდეს. მაგრამ ორი ჩალია ზუსტად, ჩემსი და შენთვის. აა, იმ ადამიანმა მგონი თავისთვის აი ღორი. Double cheeseburger. Double cheeseburger. აი, იმ ადამიანმა უჭელი მარტო მაიღო ერთი ის და მგონი პევრი კი არა. ორი. ვა, ხო არ გადაო. ესეთი გამართლება. მე არ ვიცი, ნო. იგი პირველზე გაგვიმართლა. თან პატარა, თან. პირველი ერთზე. და იაფიც. ახსენე ხა და მომიჯახნა. ჩიზბურგერი, ორი ორმაგი ჩიზბურგერი და ერთი პატარა კოლა. ძალიან უფანტაზიო ადამიანი აღმოჩნდა, მაგრამ გემრიელი. მაგრამ მე მადლიერი ვარ. ძალიან გემრიელია. აუ, ეს კიტრი რაღაც განსაკუთრებული კიტრია, მაგრამ McDonald's-ის ბაღებში მოყვანილი. კაი, მოკლედ დაველოდებით. შემდეგ მისვლას, შემდეგ მოშიებას და ჩაგერთებით. მოკლედ რაღაცა მაგარი ჩაწყობილივით გამოვიდა ეს ყველაფერი, ორი ბურგერი და ერთი კოლა გავიყავით. არ ვიჭუბეთ. მოდი ნახოთ რა ხდება Wendy's-ში. მე მაგ ძალიან მიყვარს Wendy's-ში სიარული და თუ სადმე მივიდივარ ესეთი ფუდის შემთხვევაში Wendy's-ში უფრო მივიდივარ ვიდრე McDonald's-ში, სხვათა შორის. და რა ვიცი, შეიძლება ითქვას, რომ რაღაც ამბებში McDonald's მირჩევნია Wendy's-ში წასვლაც, მაგრამ McDonald's თავისი მუღამი აქვს. შეიძლება უფრო დიდი არჩევანი აქვს Wendy's-ში, იმიტომ რომ ბევრი რაღაცები შეგიძლია შეუკვეთოთ. Drive-thru-ში ბევრი ხალხია ძალიან. ძალიან ბევრი ხალხია. და იმედია ჩვენს წინა რამე კარგი შეუკვეთოთ. ნახოთ, ნახოთ. აი, Mercedes-ია წინ. ხო. პატარა Mercedes-ი. აუ, რა შე, პატარა Mercedes-ი, მაგრამ იმედია ბევრს. გამარჯობა. ჩვენს წინა მანქანა რაც შეუკვეთა, იგივეს თუ შეიძლება? ამასაც შენი ხდი? არა. შენი ხდი რა? ამასაც კი არა, და ამას მაინც შენი ხდი?
კაი. განდა, მას მე გადავიხდი. ახლა? კაი, გავაჭერე. კაი, ვიხუმრე, კაი. რა სიტყვიან მე როგოსაკისებინაო. სასმელები. კაი, გამოიყურება. ახლა დასაყოლებელი ჩანს მე მგონი. იმენა დასაყოლებელი. მადლობა. ეი, რა მაგარია. დავაყოლებთ. ეს რა არის? თან whipped cream აქვს თავზე. შეიძლება ხო თუ რაღაც. აჰა. გაგვიმართლა მოკლედ. ძალიან გაგვიმართლა. ძალიან გადავა. ეხა ვაქ შეხვედრა ძალიან მალე და წავალთ შეხვედრას. და მობრუნებულზე ან სადმე ყავაზე შევილით, ან სხვა ადგილას. გემრიელია? აუ ძალიან. ეს არის ვანილას, მე მგონი milkshake-ი. თუ სწორად მახსოვს. აჰა. თან ახლა ორმაგი ის აქვს. მაგარია. რომ არ გაგეყინოს ხელი. და მე მგონი სწრაფად არ დადნეს. აი ეს დასაფასებელია ვენდის. ეხა მე მინდა რამე დონატი ან რაღაცა გიტკბილო. ბანკინს აქვს drive through. არა, გონი ასეთ. გონი აღმაშენებელი. და საერთოდ ხალხო მივხვდით რომ საქართველოში თბილისში მანქანით ან drive through-ები არ არის საბურთალოს გარდა არსად გონი და ერთი არის აღმაშენებელი ხეივანზე ვენდისის. სხვა არა აქ არსად ან მაკდონალდსა კიდე? აა კი, მაკდონალდსა აქ იმასთან ამერიკის საელჩოსთან. მაგრამ ეგ ძალიან შორია მან დაწამყვანი. მან ჯერ ვარ ისკი. ოკეი, რა ვქნა? წავიდეთ მაშინ საბუეში? საბუეში წავიდეთ ვაჟაზე. ძირითადად რას უკეთავ ხოლმე საბუეიდან? უკეთავ რა იქ ხო აკეთებინებ რა, შესაბამისად აკეთებინებ ხოლმე ქათმით, ანუ ქათამი ბარბიკიუ, ქათამი შამპურზე, ქათამი, ქათამი, ქათამი და ეს აკეა სეზამის მოხსნებით პური და ყველაზე ძალიან მიყვარს მაგათი პეშენიები. ოხო, პეშენიები? და პეშენიებით განებურებულები ყავართ. დაახშირატი ერთხმა პეჩენებს. გამარჯობა მეგობრებო, მე ვარ გიორგი დანელია სკოლნიკი, მაგრამ ეს უმეცე. დაგიბრუნდით. მოკლედ, ბოლო ლოკაციაზეც მოვედით, საბვეი ვაჟამ შავღაზე, სადაც შევალთ და იმედი მაქვს ბოლოჯერ გაგვიმართლებს, იმიტომ რომ პირველი ორზე საკმაოდ კაი შეკეთები იყო. კაი შედეგები დაიდო დაჟე. კაი შედეგები. ვაჟა საბუეზე დავდივართ ხოლმე, სხვათა შორის ბევრად ხშირად ვიდრე მაკდონალდში და ვენდიში. საღამოობით როცა გამახსენდება ხოლმე და როცა ძალიან შეახომი და ფანტაზია უკვე არ მიჭრის, შემოვილი ხოლმე და ძალიან გემრიელ რაღაცებს ვიკეთებ ხოლმე. შედარებით უფრო ჯანსაღი საჭმელი აქვთ ვიდრე შედარებით უფრო ჯანსაღი საჭმელი აქვთ ვენდის ან მაკდონალდს. კაი ხალხი მუშაობს და ნუ გემრიელი საჭმელია რა. სანდვიჩი საწყობა შეგიძლია თავიდან ბოლომდე. თავიდან ჩხუბავდი საბეი, მაგრამ არ მევასებოდა, იმიტომ რომ მეთქი სანდვიჩი საწყობა თუ ვიცი, სახში ავაწყობ, ახლა მოვდივარ მეთქი რა, მაგრამ მე რე გემრიელი რაღაცები აქვს და შევყევი. გამარჯობა. გამარჯობა. მოკლედ გვინდა რომ შევუკვეთოთ ის, რაც ჩვენმა წინა მანქანამ შეუკვეთა და შეგვიძლია? წინა მანქანამ არ მიგეო. ხო და ჩეკი არ გექნებათ რომ ნახოთ? ცოტა დაბნევა გამოვიწვიეთ. ცოტა შეკში ჩავაგდებ. თქვენ წინა მანქანა როდის იყოვო? თან გამოიხედა წინა მანქანას ეძებდა. ვინ იყო? არა, უბრალოდ თვითონ არ მიუღია, მე არ მიმიღიაო ეს წინა მანქანაო და შესაბამისად არ ვიციო. ეხა ჩეკებს გადაამოწმე და რა შეუკეთე. აბა რა ქნა წინა მანქანა. ველოდებით. მოკლედ ალკოვენ ერთხელში რა შეუკეთა წინა მანქანა. და მამეთ კითხვის ნიშანიც აქვს ალბათ პატარა, რა თუნდაც წინა მანქანის შეკვეთილი რაღაცაა. ალბათ ფიქრობენ რომ მაზიანი წააგე. ვინ არიან ეს შარიანი ხალხიო? მე რაღაცა ირემის. აბა. ვერა. ბიემტი შეუკვეთა წინა მანქანა ორეგანოს ფუში. გადასარევი. რა შეუკვეთა? ბიემტს. აა, სალამ პეპერონდალო. სამ შენელი. ამას შენიქდე ხო? აა, რომელს არ ვიხდი მე, რომელს. წინა რა დაიხადე? ჩემო ინ кайგირე თავგინდა თუ არა თუ მე ეს ესე მადლობა ეხლავენ აა დიდია that's good და მესამე გამართლება მეგობრებო იმიტომ რომ ეს იჭრება შუაზე თუ არ არის გაჭრილი უკვე და ხდება ორკაციანი იმიტომ რომ ეს ერთი მთლიანად არაზუსტად იჭამია მე როცა მოდივარ სულ ნახე ვარ შეგეთ ხომ 5 სანტიმეტრიანს შეკაი ადამიანო აქ ხელა რაღაცას ვაყიდულობ დასალები დააყოლე რა ხო რა უნდა რა? არა. ოჩახ. იმედია ეს ადამიანი მარტო არ იყო. რა მარტო ჭამე ხოლმე ამასა. თან თავისუფლად. ოკეი. აჰა, დავყავე. ესე. მადლობა. მოკლედ, ჩემთვის პირადად ეს ჩელენჯი იყო ბოლო, ესე ვთქვა, ჩემს გემოზე ჭამის პერიოდი, იმიტომ რომ ვარჯიშს ვიწყებ ისევ
ორითვის თავზე და შესაბამისად აწი ესე ჩემს გემოზე აღარ შეჭამდა რაღაც კბილობებს და რაღაცეებს აღარ გადავირტყავ ყბაზე. შენი არის. მაგრამ ძალიან ბევრი კომბოსტი აქვს. კი არა და ეს ფოსტნეული არ ამას მიჩენია, ბევრი ხორცი კონდეს მაგალითად რაღაც. თან ახლა არ იძახდე რა ჯანსაღად უნდა დაიწყება? ხო, მაგრამ ფოსტნეული არის ჯანსაღად. Tu meinst? Kamilia, ha? Tu meinst schon, warum? Meinst mir das natürlich. Kamilia, aber Katzen schon ja. Ну, когда мы говорим საქართველოში, უბრალოდ თბილისში, fast food-ის ესე თქვა მიმართულებაში, ჩვენებს აქვს ძალიან კარგი მომენტა. შეგვიძლია თქვა. ძალიან. ანუ თან ამ ჩელენჯის დამსახურებით, ეხა ამას შევამთ, რომ ამას ასე წელი არ შევკეთებდი, ანუ ამ კომპლიკაციას მე არ ავიღებდი ხა. რაც ვიცი, თუ იმას ვაკეთებ ხოლმე რატომ ვაცხებ. ჩემი დიდი რესპექტები Subway-ის. რავი, მგონი ეგ იყო რა. ყველა ძალიან რომელი მოეწონა. Subway-ი მომწონს მე. მეც ვაღიარებ. საბოლოო ჯამში. ეს საჭმელი მეკონი Subway-ში. შედარებით ჯანსაღი და გემრიელიც, ჩემი აზრით, Subway-ში შეიძლება რომ გამო, თუმცა არც ისინი არ არის ცუდი თავის მომხმარებლებისთვის. აგი, დავემშვიდობოთ მოკლედ ამ ხალხს. ჩვენ გავაგზავნოთ ჭამა და წავიდეთ. თუ მოგეწონათ ეს ჩელენჯი და ვიკომენტარებს, ზუგდიათ რომ კიდევ ერთხელ გავიმეოროთ. ან თუ უკეთესი იდეა გეხმათ, ესეც და ვიკომენტარეთ. აუცილებლად ამ ვიდეოს ქვეშ. საინტერესოა ჩვენი აზრი. ზოგადად ამ დაგვარ ჩელენჯზე, ჩვენთვის ნამდვილად არ გამოდგა ჩელენჯი, იმიტომ რომ ძალიან გემრიელი რაღაცები შეგხვდა, მაგრამ ხომ შეიძლება და რაღაცა ვიცეთი რაღაცები შეგხვდა და რაც საერთოდ არ გვყავს მაგალითად რაღაცა თეუზდეულობა ან რაღაც ასე შემდეგ. მაგრამ ამჯერად გავგვიმართლა. დიდი მადლობა იმისთვის, რომ უყურეთ ვიდეოს. არ დაგავიწყდეთ ინსტაგრამების გამოწერა, ჩემი და თეოსი. ასევე რა თქმა უნდა ამ YouTube არხის გამოწერა და რა ვიცი, დროებით მომავალ შეხვედრამდე წავიდა.